საქსტატი ენერგეტიკისა და ბუნებრივი რესურსების სამინისტროსთან ერთად ენერგეტიკულ მონაცემთა ბაზას შეიმუშავებს. ურთიერთთანამშრომლობის მემორანდუმი დღეს გაფორმდა. პროექტი ენერგოსექტორის გრძელვადიანი განვითარების სტრატეგიის შემუშავების პროცესს დაეხმარება. ტექნიკურ მხარდაჭერას პროგრამა ინოგეითი ახორციელებს. პროგრამის ექსპერტების ჩართულობით ენერგეტიკის საქსტატის გეგმა შემუშავდა, რომელიც ერთიანი სისტემის ჩამოყალიბების გზებსაც განსაზღვრავს. არის ძალიან მნიშვნელოვანი იმისთვის, რომ გავიგოთ, როგორი სტატისტიკაა, როგორი ბალანსებია ქვეყანაში. დღემდე ხდებოდა ენერგეტიკული ბალანსების ყოველწლიური დათვლა, მაგრამ მხოლოდ და მხოლოდ ეს იყო გაზი, ელექტროენერგია, ეს უნდა გახდეს უფრო გლობალური, უფრო მოცულობითი. მემორანდუმის მიზანია ენერგეტიკის სტატისტიკის წარმოების სამოქმედო გეგმის შემუშავება, დამტკიცება, მხარეთა პასუხისმგებლობებისა და როლის განსაზღვრა და საერთო მიზანი არის ენერგეტიკული სტატისტიკის განვითარება და ევროსტანდარტებთან შესაბამისობაში მოყვანა. This memorandum of understanding is very important. ეს მემორანდუმი ენერგეტიკული სტრატეგიის განვითარებას ეხება, რომელსაც დიდი მნიშვნელობა აქვს ქვეყნის ენერგეტიკული სექტორის განვითარებისათვის. ინვესტორებს შესაძლებლობა ექნებათ მეტი ენერგეტიკული მონაცემები ჰქონდეთ. შესაბამისად, ქვეყანაში ინვესტორების მოძიების მეტი ალბათობა ჩნდება. ეს უკანასკნელი კი მოსახლეობის ცხოვრების დონეს საგრძნობლად აამაღლებს.